მშვიდობის საეთერშია მთავარი 9-ზე პატა იაკობაშვილთან და დიკო ჯოჯოასთან ერთად. და მთავარი არხის გუნდი წარმოგიდგენთ. ივანიშვილის პარტიის მძიმე ორშაბათი გასაჯაროვდა ამერიკელი დიპლომატის დაკითხვის ოქმის, სადაც ამერიკელი მაღალჩინოსანი პირდაპირ ამბობს, რომ ოლიგარქი პოლიტიკურ მარცხაჯულებას იყენებს ოპონენტების წინააღმდეგ და პოლიტიკური ფასის გადახდა მოუწევს ოცნების ხელისუფლებას ამ ტიპის შეფასებების შემდეგ. მოგიყვებით მთავარში რამდენიმე წუთში. მთავარ არხზე მეუფე პეტრეს სკანდალური განცხადებების შემდეგ საქართველოს საპატრიარქოში საგანგებო შეკრება დაინიშნა. რას ამბობენ მღვდლები, ძალადობდნენ თუ არა სასულიერო პირების სტიქაროსნებზე საკურთხეველში. ამ მძიმე და შოკისმომგვრელი თემით გიერთდებით რამდენიმე წუთში. სასულიერო პირს სოფელი სახელმწიფო ქონების მითვისებაში ადანაშაულებს. ადგილობრივები ამტკიცებენ, რომ მღვდელი ირაკლი ღარიბაშვილისა და თამაზ თამაზაშვილის მფარველობით ითვისებს იმ ქონებას, რომელიც წლებია უკვე ხალხის საკუთრება. დატაცებული ქონების თემით გიერთდებით რამდენიმე წუთში. პოლიტიკურ ასპარეზზე ლევან ვასაძე მისი პოლიტიკური პარტიით გამოდის. პრორუსი რადიკალები ამბობენ, რომ მათი მთავარი პარტნიორი ქართული ოცნება. ისთვის ესტუმრა ივანიშვილის სახლში ლევან ვასაძეს და რა პოლიტიკური გარიგება შედგა. ამ თემით გიერთდებით რამდენიმე წუთში. დედა ამტკიცებს, რომ მისი 12 წლის შვილი პოლიციელებმა სასტიკ გადისცემეს. ამ მძიმე დანაშაულში მხილებული სამართალდამცველები კი ამ დრომდე პოსტებზე რჩებიან. ამ მძიმე ისტორიით იმერეთიდან გიერთდებით რამდენიმე წუთში. ვაშინგტონის მიერ გასაჯაროებული დოკუმენტი, რომელიც ოცნების ხელისუფლებისთვის შესაძლოა მძიმე პოლიტიკური განაჩენი გახდეს. სახელმწიფო დეპარტამენტის მაღალჩინოსანმა კონგრესში დაკითხვის დროს ღია თქვა, რომ საქართველოს მთავრობა პროკურატურას პოლიტიკური ოპონენტების დევნისთვის იყენებს. ეს არის ყველაზე მწვავე გზავნილი და ივანიშვილის გუნდის ღია კრიტიკა სტრატეგიული პარტნიორი სახელმწიფოს მხრიდან. ასეთი მწვავე ვაშინგტონი დიდი ხანია არ ყოფილა კონგრესში დაკითხვიდან 2 კვირის შემდეგ ჯორჯ კენტი საქართველოში ჩამოვიდა და მთავრობის ადმინისტრაციაში გამართული შეხვედრის შემდეგ საჯაროდ თქვა, რომ ქართული მართლმსაჯულება მძიმე მდგომარეობაშია. ბრალდებების ადრესად ხელისუფლებას ვაშინგტონის კრიტიკა უხერხულ მდგომარეობაში აყენებს და ქართული ოცნება იძულებულია განმარტებებს გაექცეს, მაგრამ ოცნების პოლიტიკური ოპონენტები ღიად ამბობენ, რომ გავლენიანი დიპლომატის განცხადება სახელისუფლებო პარტიისთვის მკაცრი გაფრთხილების ტოლფასია. ჩვენი ჟურნალისტი ნათია გოქსაძე უერთდება მთავარ სტუდიას ახლა და განაგრძობს თემაზე საუბარს. ნათია, ეს არის კიდევ ერთი სკანდალი, რომელიც კონგრესში დაკითხვას მოყვა. რამდენად მოსალოდნელია, რომ ამ დაკითხვის დოკუმენტების შესწავლის შემდეგ საქართველოს ხელისუფლება მორიგი კრიზისის წინაშე აღმოჩნდეს? დიახ, ყველა ის დაკითხვის ოქმი, რომელიც აქამდე გასაჯაროვდა, შეიცავდა უმძიმეს ბრალდებებს საქართველოს ხელისუფლების მიმართ. ჩვენ კარგად გვახსოვს ფიონა ჰილის განცხადება, ის არ ფარავდა უკმაყოფილებას, რომ ამერიკის მუდმივი წარმომადგენლის დანიშვნა შეერთებული შტატების მხრიდან გაპრობლემდა სწორედ ქართული ოცნების ხელისუფლების გამო. ამჯერად კი ჯორჯ კენტის დაკითხვის ოქმი და ის ნაწილი, რომელიც საქართველოს ეხება, გაცილებით უფრო მძიმეა. რეალურად პირველად ასე მაღალი ტრიბუნიდან ისმის მწვავე კრიტიკა ხელისუფლების მიმართ და არ არის გამორიცხული ვივარაუდოთ, რომ დაკითხვის ოქმები და ეს დიდი მასალა, ეს ბოლო ნაწილი 355 გვერდს შეიცავდა. ეს დიდი მასალა, რომელიც შესწავლილი იქნება მედიისა და მკვლევარების მხრიდან, საინტერესო არა მხოლოდ ამერიკული პოლიტელიტისთვის, არამედ საქართველოსთვისაც აღმოჩნდეს. გავლენიანი ამერიკელი დიპლომატის დაკითხვის ოქმის გასაჯაროვებამ ბიძინა ივანიშვილის გუნდი დღეს ყველაზე მძიმე მდგომარეობაში ჩააყენა. ვაშინგტონის მიერ გამოქვეყნებული დოკუმენტებიდან გამოჩნდა ის რეალური განწყობა, რომელიც ამერიკის ხელისუფლებას საქართველოს მთავრობის მიმართ აქვს. ვაშინგტონში ამბობენ, რომ ივანიშვილის პარტია ქვეყანაში შერჩევით მართლმსაჯულებას პოლიტიკური დევნისთვის იყენებს. ამერიკის სახელმწიფო მდივნის თანაშემწე, რომელიც ევრაზიის საკითხებს, მათ შორის საქართველოს კურირებს, დაკითხვაზე კონგრესის 3 კომიტეტის გაერთიანებულ სხდომაზე დაიბარეს. მან ჩვენება საგამოძიებო ჯგუფს ტრამპის იმპიჩმენტის თემაზე მისცა. თუმცა გამოკითხვის ოქმის 113 გვერდზე ჯორჯ კენტი საქართველოს როგორც შერჩევითი მართლმსაჯულების მაგალითად ასახელებს. საქართველოს და უკრაინას ორივეს ნატოში გაწევრიანება სურთ. ორივე მათგანი იღებს მილიარდობით დოლარს დახმარების სახით კონგრესისგან, მაგრამ არსებობს გადაუჭრელი პრობლემები. ამ ქვეყნების სათავეში მყოფი ხალხი იყენებს შერჩევით პოლიტიკურად მოტივირებულ მართლმსაჯულებას ოპონენტების წინააღმდეგ.
ჯორჯ კენტი პირველი ამერიკელი მაღალჩინოსანია, რომელმაც ქართული ოცნების ხელისუფლება ოპონენტების პოლიტიკურ დევნაში დაადანაშაულა. ასეთი მწვავე გზავნილები ვაშინგტონიდან ბიძინა ივანიშვილის მმართველობის პირობებში ჯერ არ გაჟღერებულა. მე ჯერ მოვუსმევ ჯორჯ კენტს და მერე გავაკეთებ თქვენ ციტირებაზე არ გავაკეთებ. მამალასაც კითხოთ მის შეწყალებას. ნინო ლონჯარიაზე კითხოთ, რაც ერთი თამარში. ქართული ოცნება დღეს ამერიკელი მაღალჩინოსნის ასეთმა მწვავე კრიტიკამ დააბნია. ვიცე-სპიკერი თამარ ჩუგოშვილი, რომელიც ვაშინგტონის ხშირი სტუმარია, დღეს ამტკიცებდა, რომ ჯორჯ კენტის დაკითხვის ოქმი არ წაუკითხავს. უმრავლესობის დანარჩენი წევრები კი გავლენიანი ამერიკელი დიპლომატის მწვავე გზავნილების შემდეგ გაკვირვებას ვერ მალავდნენ. ვერ გავიზიარებ ხა მის ამ პოზიციას ბუნებრივია, ვიტყვი ერთს, რომ ამერიკის შეერთებულ შტატებთან ჩვენ გვაქვს ძალიან მჭიდრო თანამშრომლობა. კითხოთ ჯორჯ კენტს, მეც მაინტერესებს გამაკვირვა მისმა ასეთმა შეფასებამ. სახელმწიფო დეპარტამენტის მაღალჩინოსნის განცხადება, რომელმაც ქართული ოცნება პრაქტიკულად პოლიტიკურ რეპრესიებში დაადანაშაულა, ოპოზიციის აზრით არის პოლიტიკური განაჩენი, რომელიც შეერთებულმა შტატებმა ბიძინა ივანიშვილის პარტიას გამოუტანა. 20 უნდა იყოს ივანიშვილის დაისი. ამას მიუთითებს ეს არ არის აკვიატების საგანი. დემოკრატია ეფუძნება ხალხის განწყობას და ხალხის განწყობა არის ასეთი. და თუ ხალხის განწყობის საპირისპირო შედეგი მივიღეთ, ესე იგი ივანიშვილი ძალადობს. და აი ამ ძალადობაში ივანიშვილს უკვე აღარავინ აღარ გაყვება, აგერ როგორც მორალესმა დაამთავრა, აგერ გუშინ თავისი მმართველობა ზუსტად ეგრე მოუწევს ივანიშვილს. ქვეყანავს მართავს არაპროფესიონალური, კორუმპირებული ხელისუფლება, ოლიგარქატი, რომელიც სახელმწიფოს ყველა ინსტიტუტს იყენებს ყოველგვარი უკმაყოფილების და ყოველგვარი ოპოზიციური აზრის ჩასახშობად. ჩვენ სტრატეგიულ მოკავშირეებთან თვალთმაქცობა და ეს ვირეშმაკობა ძალიან ცუდად დაუჯდებათ. ჯორჯ კენტის დაკითხვის ოქმი 15 ოქტომბრით თარიღდება, თუმცა ის პარასკევს გასაჯაროვდა. კონგრესში ამ მწვავე გამოსვლიდან ორ კვირაში ამერიკელი დიპლომატი თბილისში ჩამოვიდა და 30 ოქტომბერს გიორგი გახარიას შეხვდა. მთავრობის ადმინისტრაციაში მოლაპარაკების შემდეგ კენტი რონდელის ცენტრის ანალიტიკოსებს შეხვდა. რაც დახურულ შეხვედრაზე პირდაპირ თქვა, რომ ქართული მართლმსაჯულება მძიმე დღეშია. დარწმუნებული ვარ, ისაც საჯაროდ ამბობენ ამერიკელები, რომ კაცრად ამბობენ ერთ-ერთ შეხვედრაზე ხელისუფლების წარმომადგენლებთან. უბრალოდ როგორც ჩანს პოლიტიკური ნება რომ რამე რეფორმები გატარდეს არ არის და ამიტომაც ისინი ცდილობენ რომ რაღაცნაირად გამოძვრნენ ამ ვითარებიდან. პოლიტიკური ტერორი, რომელსაც ბიძინა ივანიშვილი ოპონენტების წინააღმდეგ იყენებს, უნდა დასრულდეს. ამ განცხადებებით შეერთებულმა შტატებმა ქართული ოცნების ლიდერს წითელი ბარათი უჩვენა. ამბობენ მამუკა ხაზარაძე და ირაკლი ოქრუაშვილის თანაგუნდელები. ამ ტიპის უმძიმესი გაფრთხილებები უკვე იმის ნიშანია, რომ დასავლეთი რეაგირებას დაიწყებს. ოცნების ხელისუფლება, როგორც ჩვენ ვამბობდით, არის მონოპოლიზირებულ მდგომარეობაში და მიტაცებული აქვს მართლმსაჯულება, სახელმწიფო დემოკრატიული ინსტიტუტები. შეიძლება ამას ყველაფერს უწოდოთ პოლიტიკური ტერორი, რასაც ოცნების ხელისუფლება ახორციელებს თავისი პოლიტიკური ოპონენტების მიმართ და ძალიან კარგი და დროულია, როცა ჩვენი პარტნიორები ამ მაღალი ტრიბუნიდან აი ესე მკვეთრად აკეთებენ ამ განცხადებას. თუ ჩვენ ფიონა ხილის იმ განცხადებაზე ვისაუბრეთ, შეგვიძლია ჩავთვალოთ, რომ ეს იყო ყვითელი ბარათი. გაფრთხილება საქართველოს მთავრობის მიმართ დიპლომატიური, მაგრამ ამჯერად ჩვენ უნდა ვილაპარაკოთ წითელ ბარათზე. ბიძინა ივანიშვილმა ჩაიდინა სახელმწიფო დანაშაულის ნიშნების შემცველი ქმედება, როდესაც მან დაავალა პოლიტიკური მოტივებით, გამოეძიება თუნდაც ირაკლი ოქრუაშვილის საქმე, ნიკა გვარანიას და ასე შემდეგ. უკვე მეორე კვირაა კონგრესის 3 კომიტეტის დაკითხვაზე სახელმწიფო დეპარტამენტის მაღალჩინოსნები რიგრიგობით აკრიტიკებენ საქართველოს. წინა კვირას ფიონა ჰილმა საქართველოს ხელისუფლება ამერიკის ელჩის კანდიდატურის დაბლოკვაში დაადანაშაულა. ახლა ხანს კი ჯორჯ კენტის გაცილებით უფრო მძიმე განცხადება გახდა ცნობილი. და სკანდალური ინფორმაცია, რომელიც სულ ცოტა ხნის წინ მიიღო მთავარმა არხმა, მას შემდეგ რაც ჩვენი სიუჟეტი გავიდა ეთერში და დილიდან ეს თემა უკვე მთავარი არხის მიერ მოპოვებული ექსკლუზიური მასალების მიხედვით მნიშვნელოვანი და აქტუალური გახდა, ქართული ოცნების წევრები ფიქრობენ, რა ტიპის მესიჯ ბოქსი შეიმუშაონ ამ ფაქტებთან დაკავშირებით, ვინაიდან ეს არის ძალიან ხმამაღალი პირდაპირ და მწვავე კრიტიკა უკვე მაღალი ტრიბუნიდან. ჩვენი ინფორმაციით მთელი საღამოს განმავლობაში მიმდინარეობდა მიმოწერა ქართული ოცნების ეგრეთ წოდებულ ჩატში, თუ რა
ტიპის განმარტებები უნდა გაკეთდეს ოცნების ლიდერების მხრიდან ჯორჯ კენტის ამ მწვავე ბრალდებებთან დაკავშირებით, როგორც ჩვენთვის გახდა ცნობილი და სანდო წყარო გვიყვება ქართული ოცნებიდან, ისინი კითხულობენ კიდეც არის თუ არა ჯორჯ კენტი ახლა თანამდებობაზე და მოპასუხეები ამ ადამიანებს ამშვიდებენ, რომ ის შესაძლოა მხოლოდ გაზაფხულამდე იყოს სახელმწიფო დეპარტამენტში, როგორც ჩვენთვის ცნობილია, ამ წუთებშიც მიმდინარეობს ქართული ოცნების იდეოლოგების მხრიდან მსჯელობა იმაზე, თუ ხვალ რა ტიპის განცხადებები ექნებათ უკვე მმართველი პარტიის წევრებს, რაც შეეხება იმ ადამიანებს, რომლებიც კარგად იცნობენ ამერიკულ პოლიტიკას და იმ განხილვებს, რომელიც მიმდინარეობს როგორც თეთრ სახლში, ასევე სახელმწიფო დეპარტამენტში, ანალიტიკოსებს და ექსპერტებს ამბობენ, რომ უკვე დახრულ კარს მიღმა მიცემული შენიშვნები უშედეგო აღმოჩნდა სტრატეგიული პარტნიორისთვის და ისინი გადავიდნენ ღია და მწვავე კრიტიკაზე, რაც იმას ნიშნავს, რომ გაცილებით უფრო ინტენსიურ ხასიათს მიიღებს ამ ტიპის მოწოდებები და შენიშვნები უკვე საჯაროდ ქართული ოცნების მიმართ, რომ პოლიტიკური ოპონენტების წინააღმდეგ პოლიტიკური პროკურატურა და პოლიტიკური სასამართლო არ უნდა იყოს გამოყენებული. ჩვენ გვაქვს გამოძიება TBC ბანკთან მიმართებაში, სადაც ბევრი კითხვა არის და როგორც ჩანს ეს არის პოლიტიკურად მოტივირებული, გვაქვს გამოძიებები მედიის წარმომადგენლების წინააღმდეგ და მათ შორის მთავარის აღმასრულებელი დირექტორის წინააღმდეგ და ასევე ოჯახის წევრის წინააღმდეგ TV პირველისა, ასევე ჩვენ გვაქვს ის მოტივირებული გამოძიებები, რომელიც და შერჩევითი მართსაჯულება, რომელიც მიმდინარეობს 20 ივნისის მონაწილეების წინააღმდეგ, დღეს ირაკლი ოქროაშვილი რატომ არის ციხეში არის აბსოლუტურად გაუგებარი, შესაბამისად ეს ყველაფერი რა თქმა უნდა არის ცნობილი ჩვენი პარტნიორებისთვის. სოფლის არც საქართველოში არავის ილუზია არ აქვს, რომ სწორედ აი ასეთი ტიპის არასწორი პოზიცირებით, ასევე მთავარი სტრატეგიული პარტნიორის როლის მინიმიზირებით საქართველოში ბიძინა ივანიშვილი ცდილობს, რომ ამერიკული სტრატეგიული ინტერესების საწინააღმდეგოდ საქართველოში მოახდინოს ძალაუფლების თავის ხელში თავმოყრა. მმართველობის ეს ფორმა ერთ-ერთში გავს პუტინის სუვერენული დემოკრატიის მმართველობის ფორმას. მე შეგახსენებთ, რომ ჯორჯ კენტი თავად იყო ჩამოსული საქართველოში, ის ხვდებოდა ხელისუფლების წარმომადგენლებს, არასამთავრობო ორგანიზაციის წევრებს და ყველა იმ შეხვედრაზე ძალიან მწვავედ სვავდა სასამართლოს დამოუკიდებლობის საკითხს, მისთვის ასევე ძალიან მნიშვნელოვანი იყო 2020 წლის არჩევნები. აქედან გამომდინარე, ჩვენთვის საინტერესო იქნება უკვე ის საჯარო დაკითხვები, რომელიც გაიმართება კონგრესში. ეს იყო დახურული შეხვედრა და მოგვიანებით გამოქვეყნდა უკვე დაკითხვის ოქმები და ჩვენებები, რომელიც მისცეს ამერიკელმა მაღალჩინოსნებმა და ასევე საინტერესო იქნება უკვე ის განმარტებები, რომელსაც სავარაუდოდ ხვალ მოვისმენთ ჩვენ უკვე ქართული ოცნების წევრების მხრიდან. დიდი მადლობა ნათია გოგსაძე საუბრობდა პირდაპირ ეთერში. რაინდი ვასაძე ქუჩიდან პარლამენტში მიდის. პრორუსი ბიზნესმენი და კრემლის იდეოლოგიის გამტარი დეპუტატის მანდატებზე იწყებს ნადირობას. სავარაუდოდ სწორედ ლევან ვასაძის გაერთიანება იქნება ერთ-ერთი მთავარი დასაყრდენი ოლიგარქი ივანიშვილისთვის. ღია პოლიტიკური განაცხადი რადიკალთა დაჯგუფების ლიდერმა სწორედ ბიძინა ივანიშვილთან მოლაპარაკებების შემდეგ გააკეთა. მთავარი არხისთვის ცნობილია, რომ კიკეთის სასახლეში კონსპირაციული შეხვედრების ის ადგილი იყო, სადაც გარიგება შედგა. თავად არ ამბობს, თუმცა ვასაძის გარემოცვამ დაადასტურა, რომ ქვეყნის არაფორმალურ მმართველთან შეხვედრის მთავარი თემა არჩევნები და ვასაძის პოლიტიკური გზა იყო. ნინო სამყურაშვილი გამოდის კავშირზე მთავარ სტუდიასთან და მასთან განვაგრძობთ საუბარს. ნინო, რას ამბობენ ოცნების გუნდის წევრები სახელმწიფო პარტიისა და ღიად რუსული ორიენტაციის ბიზნესმენის შესაძლო ალიანსთან დაკავშირებით? ოცნება დღეს თავს იმართლებდა მმართველი პარტიის წევრები ამტკიცებდნენ, რომ არანაირი პოლიტიკური გარიგება ბიძინა ივანიშვილსა და ლევან ვასაძეს შორის არ შემდგარა, რადგანაც 2020 წლის არჩევნებამდე ჯერ არის შორი, უნდა დასრულდეს 2020 წლის არჩევნები და ამის შემდეგ გახდება თუ არა კოალიციის შექმნა საჭირო და დააჭირდება თუ არა ქართულ ოცნებას ლევან ვასაძის განხმები, სწორედ ამის შემდეგ შეიძლება იყოს საუბარი. ოცნებაში ამტკიცებდნენ, რომ ლევან ვასაძესთან ისინი ალიანსში შესვლას არ აპირებენ. ფაქტია, რომ ლევან ვასაძეს ეს კი გაკეთებული აქვს განაცხადი იმასთან დაკავშირებით, რომ ის პოლიტიკურ პარტიას შექმნის. ოპოზიციაში დარწმუნებულები არიან, რომ ლევან ვასაძე რუსეთისა და ბიძინა ივანიშვილის გარეშე ახლაც არ დგამს ნაბიჯებს და შესაბამისად 2020 წლის არჩევნების შემდეგაც არც ერთ ნაბიჯს არ გადადგავს და სწორედაც რომ ოპოზიციის თქმით ლევან ვასაძე დაეხმარება ბიძინა ივანიშვილს იმაში, რომ მან შექმნას ჩვენ უმრავლესობა კი შემდეგ კი მთავრობა დააკომპლექტოს. არ უნდა შეხვედრა. ანუ სახში ბრძანდება. იქნებ კიდევ უთხრათ, რომ გვინდა მასთან ინტერვიუ. მის გაპასუხი იყო ესეთი. თქვენ თუ გნებოთ იქ ბრძანდებოდეთ.
სასახლე კიკეთში, სადაც ლევან ვასაძეს ჟურნალისტების მიღება არ უნდა, ბიძინა ივანიშვილის და პრორუსი ბიზნესმენის კონსპირაციული მოლაპარაკებების ადგილად აპრილში იქცა. რათა მას ეხებოდა ხანგრძლივი შეხვედრა ამ კედლებს მიღმა ვასაძე კამერების წინ არ ყვება. თუმცა მისი გუნდი არაოფიციალურად ამბობს, რომ საუბარი პოლიტიკას და არჩევნებს ეხებოდა. ივანიშვილს კონსპირაციული მოლაპარაკებები ვასაძესთან ორჯერ ჰქონდა. ამ შეხვედრების შემდეგ კი გუშინ პრორუსი იდეოლოგიის რადიკალთა დაჯგუფების ლიდერმა თქვა, რომ არჩევნებში მონაწილეობას და პარლამენტში მოხვედრას მე დავაარსე რომ პოლიტიკური მოძრაობა კაერო დაიწყოს ამას დიდი ხანია ვაავსე ბაგერ ბატონებს საჩუოს ქართული იდეა პარტია აქვს საერთოდ და მე ჩამოთვალე გვარები ვასაძე ლოთკიფანიძე ჩაჩუა ალტინფო ვითული მე იყო ახსენე იმიტომ რომ რეალური პოლიტიკოსები ვინდღეს სადღაც არიან კაცშვილი არ ჩანდა ნუ აღავიძახ თქვა ჯიჯიგური თქვა რომელიც ჩოხით დადის ატვარ მოვიდა თქვა გუბას სანიკიძე ვალაპარაკობ თქვა იგივე ნაციონალებში თქვა იმეგეთი თქვა აშკაცურიან ოცნებაში ან იგივე ბურჯან არ მოვიდა პატრიოტალიანსი არ გამოჩნდა არ გამოჩნდა და ამიტომ მე ვთქვი რომ აი ვინც ვართ აქ მართლა და ჩვენ ხალხის მას გამოვხატავთ რომ გავერთიანი რაღაცა ხმამაის მოიპოვოთ თუ სულ ვერ მოვა ვასაძეს საქართველოს პარლამენტის ამ დარბაზში მანდატების მოსაპოვებლად ბრძოლას იწყებს და იმ ამორჩევლებზე იმუშავებს, ვინც ფიქრობს, რომ ხსნა ოკუპანტ რუსეთშია. მისი იდეოლოგია უცხო არავისთვის არ არის, თუმცა რუსული ტელევიზიების ხშირი სტუმარი მოსკოვის სტუდიებში უფრო თამამია ღიად ამბობს, რომ ევროპა საქართველოს ხუპავს ქართული ფასეულობებისგან შორს დგას და საქართველოს 78%-ზე სრული გავლენა აქვს მოპოვებული. Грузия на время разделена и საქართველო დროებით არის დაყოფილი. ყოფილი საბჭოთა საქართველოს 78% არის დასავლეთის, ხოლო დანარჩენი ნაწილი კი რუსეთის ხელში. ამ მდგომარეობაში მყოფისთვის წარმოუდგენელია პოლიტიკური თვალსაზრისით არსებობდეს რამე შესაძლებლობა დომინანტი დასავლური იდეოლოგიის გარეშე. ეს არა მხოლოდ არაორგანულია, არამედ სრულიად უცხოა ქართული ტრადიციული საზოგადოებისთვის. ეს დისბალანსი, დისჰარმონია და ხელოვნურობა მიმართულია ქართულ სხეულზე და ეს ლიბერალური სამოსი გამოიყურება უფრო არასასიამოვნოდ, ვიდრე მარქსისტული მე-20 საუკუნის დასაწყისში. ამ იდეოლოგიის ლევან ვასაძის გუნდი, რომელიც ქუჩაში ხალხს კომბლებით დასდევს, ქართულ ოცნებას მთავარ პარტნიორად ასახელებს. ვასაძის გახსნილმა კარტებმა და პრაქტიკულად აღიარებამ, რომ ოცნების სატელიტია, დღეს ივანიშვილის პარტიის წევრები თავის მართლების რეჟიმში ჩააყენა. რაც შეეხება ბიძინა ივანიშვილის სამიზნედ შერჩევას, რასაკვირველია ეს მათი აზრით აძლევს დამატებით საშუალებას, რომ გამოჩნდნენ საინფორმაციო ველზე. თქვენი ოპონენტები ამბობენ, რომ კოალიციასაც კი შეუქმნის და ბიძინა ივანიშვილს შეიძლება დაჭირდეს ვასაძის ხმები. თქვენი თანამშრომლობთ ქართული ოცნება ვასაძესთან, ნუ ესეც გარკვეული სტრატეგიული ფანდია, რასაკვირველია. ყველა თავის პოპულარობას ცდილობს, პოპულარობის ამაღლებას ცდილობს და რასაკვირველია მთავარი სამიზნე ბიძინა ივანიშვილი და ქართული ოცნება. ლევან ვასაძესთან რაც ვინც თანამშრომლობს და ფარულად მე მგონი ეს არის ნაციონალური მოძრაობა ერთმანეთს აზრიანია. ივანიშვილს ხვდება ხოლმე. ორივე ივანიშვილი შეხვედრია სააკაშვილსაც შეხვდა თუ გახსოვთ არანაირი პოლიტიკური ინტერესი არ არის და თქვენ რა პოლიტიკური ინტერესი გაქვთ მე ძალიან მაინტერესებს. ლევან ვასაძის რადიკალთა დაჯგუფება, რომ ქართული ოცნების სატელიტი იქნება, ამაში დარწმუნებულია პროდასავლური ოპოზიცია. პოლიტიკურ ლიდერებს დღეს 2014 წელი გაახსენდათ, როდესაც ვასაძის კომპანია ბაგრატიონმა ბიზნესისთვის ბანკიდან სესხი გამოიტანა. ამ სესხის პროცენტი კი მაშინდელი პრემიერის გადაწყვეტილებით სახელმწიფოს ბიუჯეტიდან დაიფარა. ლევან ვასაძე არ გადადგავს არანაირ ნაბიჯს, რომელიც არ იქნება შეთანხმებული ივანიშვილთან და რუსეთთან. თუ ივანიშვილმა და რუსეთმა გადაწყვიტა, რომ დღეს უკვე აქტუალურია ვასაძის პოლიტიკურ ასპარეზზე გამოსვლა, მათ შორის იმისთვის, რომ მომავალში შემდეგი არჩევნების შემდეგ უკვე ნულოვანი ბარიერის პირობებში შეიქმნას პოტენციური სატელიტური პოლიტიკური ძალა ბიძინა ივანიშვილის ხელისუფლების ფორმირებისთვის, დარწმუნებული ვარ, რომ ვასაძე ამ გადაწყვეტილებას მიიღებს. ხალხი, რომელიც ღიად მოუწოდებს პირდაპირ ძალადობისკენ, აორგანიზებს ძალადობას, თავსესხმის მოქალაქეებს, თავსესხმის ჟურნალისტებს, თავსესხმის პოლიციელებს და ამის უამრავი მტკიცებულება საჯაროდ არსებული, ეს ხალხი აქვს სრული გარანტია დაუჯელობის. ეს არის ვასაძე, მთელი ეს შავრაზმელების ბანდა, რომლებსაც ივანიშვილი იყენებს თავის პოლიტიკური ამოცანებისთვის ჩვენი ქვეყნის ინტერესების საზიანოდ და რუსული გავლენის გაზრდის ხარჯზე ჩვენი ქვეყნის შიგნით პოლიტიკურ ცხოვრებაში. ეს არის ჩვენი მთავარი პრობლემა და ის რომ ისინი შეხვდნენ, უბრალოდ დამატებითი დადასტურება დეტალია. მოლოდინი მაკი არა, ისინი დღესაც თანამშრომლობენ და ერთ სულ და ერთ ხორცს არიან უმრავლეს საკითხებში.
ლევან ვასაძის პარტიას რომ ოცნება მაშოლ რგოლად განიხილავს დარწმუნებული ოპოზიცია. მათი ვარაუდით ივანიშვილი მსგავს პრორუსულ ძალებს პარლამენტში შეიყვანს, რითაც მოსკოვთან პოლიტიკურ ქულებს დაიწერს და თავადაც მთავრობას მათ ხარჯზე დააკომპლექტებს. საპატრიარქოს საგანგებო მდგომარეობის რეჟიმზე გადადის ილია მეორის კარზე ვითარება მთავარი არხის ეთერში მეუფე პეტრეს მიერ ახალი მძიმე ბრალდებების გასაჯაროების შემდეგ დაიძაბა. დღეს დილიდან გავლენიანი ეპისკოპოსები და მღვდლების საგანგებო თათბირზე შეიკრიბნენ სასულიერო პირები, რამდენიმე თემასთან დაკავშირებით საერთო პოზიციაზე შეთანხმდნენ და ბრალდებების აბსურდულობის ხაზგასასმელად მეუფე პეტრე ფსიქიატრთანაც კი გადაამისამართეს, მაგრამ შეკრების დასრულებიდან სულ ცოტა ხანში მდგომარეობა კიდევ უფრო დამძიმდა. ვანისა და ბაღდათის მიტროპოლიტმა ანტონმა მთავარი არხის ჟურნალისტთან საუბარში დაადასტურა ეკლესიაში ჰომოსექსუალური კავშირების არსებობის პრობლემა და მიანიშნა, რომ ციანიდის საქმის პატიმარი დეკანოზი გიორგი მამალაძე ციხის კედლებში შესაძლოა სწორედ ამ საიდუმლოს ინახავდეს. ჩვენი ჟურნალისტი მაკა ჩიხლაძე მუშაობდა თემას და ახლა ის მთავარ ეთერს პირდაპირ ეთერში უერთდება. მაკა, როგორ შეიძლება გაგრძელდეს მხილებების სერია, შესაძლოა თუ არა, რომ მეუფე პეტრეს და ანტონს სინოდის კიდევ რომელიმე წევრი შეუერთდეს? პაატა დიკო, დღეს ისეთივე ხალხმრავლობა იყო საქართველოს საპატრიარქოსთან, როგორც 31 ოქტომბერს. მიზეზი მაშინაც იყო მეუფე პეტრე განდგომილი და განყენებული მღვდელმთავარი 31 დეკემბერსაც გვეგონა, რომ ეს იყო საპატრიარქოს შიგნით მიმდინარე არც თუ სასიამოვნო პროცესების კულმინაცია, თუმცა აღმოჩნდა, რომ ეს კულმინაცია შედგა გუშინ მთავარი არხის პირდაპირ ეთერში. სკანდალური ფაქტების კიდევ ერთხელ გაჟღერების და დამატებითი დეტალების გაცნობის შემდეგ აღმოჩნდა, რომ თავსატეხი გაუჩნდა საქართველოს საპატრიარქოს და გადაწყვიტეს ერთიანი პოზიციის შემუშავება იმასთან დაკავშირებით, რა უნდა ეთქვათ მედიისთვის. მედიას უთხრეს, რომ შეურაცხადია მეუფე პეტრე და მან ჯობია ფსიქიატრს მიმართოს და ყველა ინფორმაცია, რომელიც მან გააჟღერა, არის არასწორი. თუმცა მოგვიანებით აღმოჩნდა, რომ მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ ბევრ მღვდელმთავარს ვთხოვეთ ინტერვიუ, დაახლოებით 10-მდე მეუფესთან დავრეკეთ, ერთადერთი მეუფე ანტონი აღმოჩნდა, ვინც მედიასთან ურთიერთობა ისურვა და მან ღიად ყოველგვარი შეფარვის და მინიშნების გარეშე დაადასტურა, რომ ეკლესიაში სოდომის ცოდვა ნამდვილად არსებობს. მეუფე პეტრეს სატელევიზიო აღსარების შემდეგ საქართველოს საპატრიარქოში საგანგებო მდგომარეობა გამოცხადდა. მაღალი იერარქიის სასულიერო პირები საპატრიარქოს ეზოში ტრადიციულად ძვირადღირებული ავტომობილებით, მღვდლები კი ფეხით შევიდნენ. არც ერთ უპასუხია კითხვაზე, რატომ გამოცხადდა მაინც და მაინც დღეს ქუძზე კაცი პატრიარქის კარზე. მთავარი არხის ინფორმაციით საგანგებო თავყრილობა იმ სკანდალურ განცხადებებს უკავშირდება, რომლებიც მეუფე პეტრემ მთავარი არხის ეთერში გააკეთა. კითხვაზე ჰქონდა თუ არა სექსუალურ ძალადობას ადგილი ტაძრებსა და საკურთხეველში შეთანხმებული პოზიცია საპატრიარქოდან გამოსულმა სასულიერო პირებმა ერთხმად გააჟღერეს. საკურთხეველში ხდებოდა მისტიფეროსნების გაუპატიურებაობა. რამდენად შესაძლებელია მსგავსი ფაქტი მომხდარიყო? წარმოუდგენელი რამ არის. რამდენად შეიძლება სიკაროსნების გაუპატიურება საკურთხეველში ხდებოდა? სიცრუე. და ზოგადად ის ბრალდებები, რაზეც არ გჯერათ და სიცრუე. მე არაფერი არ ვიცი, კაცო. მე არ მეხება, არაფერი არ ვიცი. არაფერი არ ვიცი, მე უბრალო მღვდელი ვარ, არაფერი არ ვიცი. ერთადერთი, ვინც გადაწყვიტა იმაზე ცოტა უფრო მეტი ეთქვა, ვიდრე ბრალდებების უარყოფაა, საპატრიარქოს მედიასთან ურთიერთობის სამსახურის ხელმძღვანელი იყო. ანდრია ჯაღმაიძე მეამბოხე და განყენებულ მღვდელმთავარს ფსიქიატრთან მისვლას ურჩევს. მე ვფიქრობ, რომ ესეთ შემთხვევაში შეფასება უნდა გააკეთოს ექიმმა. მე ვფიქრობ, რომ ფსიქიატრმა უნდა გააკეთოს შეფასება ესეთ შემთხვევაში და არა მღვდელმა. არანაირი შეფასება არ შემიძლია გავაკეთოს. სერიოზულად მსჯელობენ რიგი სასულიერო პირები, რომ საქმე გვაქვს ძალიან ესეთ გამძაფრებულ სულიერ მძიმე მდგომარეობასთან. ანდრია ჯაღმაიძემ ამ კომენტარის გაკეთებისას ჯერ კიდევ არ იცოდა, რომ მეუფე პეტრე მარტო არ არის. მთავარ არხს ვანისა და ბაღდათის ეპარქიის ხელმძღვანელმაც დაუდასტურა, რომ ეკლესიაში მამათმავალი და მოძალადე სასულიერო პირები ნამდვილად არიან. მეუფე ანტონს ისიც ვკითხეთ, რა იცის პატრიარქსა და დეკანოს გიორგი მამალაძეს შორის არსებული მამათმავლური ურთიერთობის შესახებ. არსებობს ეკლესიაში და ერთხელ რაღაცნაირად კადრებში მოგვეპარენ კადრები ასეთი ადამიანები და არის ეკლესიაში ეს სხვა არის და რამოდენიმე შეაჩერეთ კიდევაც მე სახელები და გვარებით არ ვიცი და შევარდული შეაჩერეთ და შეაჩერეთ და რაც ეხება თქვა პირადად მამალაძესთან პატრიარქის სამურთიერთობას რა ვიცი ახლა ვარდაო მასე იყო თუ არა რამდენიმე მოწვია რა ვარ
გიგია თავის თაობაზე აქამდე? მამალადაც რომ რაღაცები აქვს და რაღაცები ამბობს რომ ვიტყვეს მისი მაგრამ პროკურატურა რა და როგორ ეს ახლა ეს არის ხო რადგან უნდა ელაპარაკო პორნოგრაფიული შინაარსის ლინკების არსებობას პატიმარი დეკანოზის ადვოკატი ციანიდის საქმეშიც ადასტურებს. მიხეილ რამიშვილი ამბობს, რომ სწორედ ამ ლინკებისა და სხვა დელიკატური გარემოებების გამო დაიხურა თავის დროზე მამა გიორგი მამალაძის სასამართლო პროცესი. მამა გიორგი მამალაძის, ესე ვთქვათ, პროკურატურის საქმეში არის კონკრეტული ერთი პუნქტი, სადაც ესე იგი მისი ტელეფონი, როგორც მან მე მომიყვა ტელეფონი, როდესაც გაიშიფრა, იქ არის, ესე ვთქვათ, ამ სოდომური ცოდვის ფილმები ნანახი. და რა თქმა უნდა, მან პასუხი არ გასცა. დიახ, ლინკები ხო. მან პასუხი არ გასცა. მე გავცემ პასუხს. ის ამბობს, რომ არაერთ გზის დაუშვათ საღამოს, ესე იგი, კათალიკოსი თხოვდა, რომ ესეთი მსგავსი ფილმები ეჩვენებია მათთვის. აი ეს პასუხად იმ ადამიანებისა, რომლებიც ესე იგი პასუხისგებელი ვარ ამ ბრალდებაზე. ლინკები იყო, რომელიც არანაირ შემხებლობაში არ იყო კონკრეტულად კვლელობის მომზადებასთან, მაგრამ ერთი არის ფაქტი, რომ სასამართლო სხდომები ყველა იყო დახურული როგორც მოწმეების ინტერესების გათვალისწინებით, ასევე მესამე პირების ინტერესების გათვალისწინებით. ძიმე მოსასმენი იყო მეუფე პეტრეს გუშინდელი ინტერვიუ თორნიკე მამალაძისთვის. განსაკუთრებით ინტერვიუს ის ნაწილი, სადაც პატრიარქისა და დეკანოზ მამალაძის ლტოლვაზე იყო საუბარი. რაც შეეხება კომპრომატებს, დეკანოზის ძმისთვის ეს სიახლე არ ყოფილა. მე პირადად ვენდობი მეუფე პეტრეს განცხადებას, რადგანაც მე ჯერა და იმედი მაქვს, რომ მეუფე პეტრე არაზრს იტყუება, ნუ ამის ძალიან დიდი იმედი მაქვს, მაგრამ რაც შეეხება მამა ჩემი ძმა პატრიარქი თხოვდა მას ნუ პორნო საიტებზე შესვლას და ყურებას, ამას ვერ დავადასტურებ, რადგანაც გამომდინარე იქიდან, რომ მე ინფორმაციებს არ ვფლობ, მაგრამ არც გამოვრიცხავ. მამათმავალი სასულიერო პირები სოდომის ცოდვაში ჩავარდნილი პატრიარქი და დეკანოზი მამალაძე, რომელიც შესაძლოა საკუთარი კომპრომატების მსხვერპლია. მეუფე პეტრე ამ ყველაფრის დასამტკიცებლად სჯულის კანონის ამოქმედებას ითხოვს. იმ შემთხვევაში, თუ მის მიერ გაჟღერებული ინფორმაციები არ დადასტურდება, მე ამბოხე და განყენებული მღვდელმთავარი მზადაა პასუხი აგოს. ისტორიის გადაწერის მცდელობა პოლიტიკური მიზნით. რამდენიმე დღის წინ ქუთათელ გაიანათელად გამწესებული მიტროპოლიტი იოანე გამრეკელი ილია ჭავჭავაძის მკვლელობის ახალ ვერსიაზე საუბრობს. მეუფე იოანე საკუთარი მონათხრობით მის მიმართ არსებულ ეჭვებს ადასტურებს. რუსულ კავშირებში მხილებული მღვდელმთავარი ყვება, რომ ყველაზე ცნობილი ქართველი საზოგადო მოღვაწის მკვლელობა არა რუსეთის იმპერიის სპეცსამსახურის, არამედ ევროპულ ქვეყნებს უკავშირდება. ისტორიკოსები გაოგნებას ვერ მალავენ, ანალიტიკოსებს კი მიაჩნიათ, რომ იოანე გამრეკელმა კიდევ ერთი რუსული დავალება შეასრულა. წიწამურის ტყეში გასროლილმა ტყვიამ მთელი საქართველო მოკლა. თუმცა ილიას მკვლელობიდან 112 წლის შემდეგ წმინდა სინოდის წევრმა საქართველოს ისტორიის გადაწერა გადაწყვიტა. ქუთათელ გაენათელი ეპისკოპოსი ამტკიცებს, რომ ილია ჭავჭავაძის მკვლელობა ევროპელებმა შეუკვეთეს და მიზანი პოლიტიკური ელიტის განადგურება იყო. ილია ჭავჭავაძე აწამეს? მოკლეს ილია ჭავჭავაძე. მოკლეს. ვინ მოკლა? იცით ვინ მოკლა? უშიშროების სამსახურს მიმართეთ, მათ ფილმი გააკეთეს, გამოიძიეს, სოციალ-დემოკრატებმა მოკლეს. და დაკვეთა იყო ევროპიდან. იმიტომ რომ ისინი ებრძოდნენ პოლიტიკურ ელიტას მთელ იმპერიაში. 20 წლის განმავლობაში 20,000-ზე მეტი სახელმწიფო მოხელი იყო მოკლული რევოლუციონერების მიერ. მათ შორის ილიას მოკლა ამ სიაში. ერთ-ერთი ყველაზე გავლენიანი საეპისკოპოსო ტახტის მღვდელმთავრის განცხადებამ დღეს ისტორიკოსებიც კი შოკში ჩააგდო. ყველას ეჭვი აქვს, რომ ილიას მკვლელობის ეს ვერსია პრორუსული გზავნილებით ცნობილმა მღვდელმთავარმა მოსკოვის სიყვარულის გამო გააჟღერა. დღემდე არქივში მეუფე იოანე გამრეკელის არაერთი პრორუსული განცხადება ინახება, სადაც ის რუსეთის აგრესიული ქმედების გამართლებას ცდილობს. სოციალ-დემოკრატების ორივე ფრთამ ამ შემთხვევაში მოამზადა ილიას მკვლელობა. ეს არ არის სიახლე, მაგრამ ევროპის დაკვეთით ეს ჩემთვის ძალიან უჩვეულო არის ეს განცხადება. როდესაც ასეთ განცხადება კეთდება, ალბათ არ ვიცი მეუფეს რამე აქვს ამისი დამადასტურებელი საბუთი, ეს ძალიან საინტერესო იქნება. იმიტომ ეს არის ძალიან სიახლე. ხა რატო თქვა ამ სასულიერო პირმა ევროპელები? ეთყობა რაღაცა მხრივ ის მიჯაჭვული არის რუსეთს, იმიტომ რომ მან განათლება მე მგონი მანდ მიიღო, რუსული კარგად იცის და რადგან რუსულიც კარგად იცის, ამიტომ რუსული სამყარო მისთვის არის ძალიან თბილი. დასავლური ღირებულებების დემონიზება ქვეყნის ისტორიის დამახინჯებით.
ასეთი გზავნილი წაიკითხეს ილიას მკვლელობის ახალ ვერსიაში ისტორიკოსებმა. ყველა საინტერესებს წყარო, რას ეყრდნობოდა მღვდელმთავარი, რომელმაც წირვის შემდეგ დასავლეთზე იერიში მიიტანა. ყველა ბნელი თუ ნაძირალა ცდილობს რომ ილია სათავისოდ გამოიყენოს და რასაკვირველია აი ამ კონტექსტში უნდა განვიხილოთ ეს და რაც მთავარია მიმდინარეობს ახლა ქვეყნის შიგნით ყველამ ვიცით ბრძოლა ასე ვთქვათ პროდასავლურ ორიენტაციასა და პრო-რუსულ ორიენტაციას შორის და აი ამ ბრძოლაში აი ასეთი არაწესიერი მე ვიტყოდი ყოველგვარი ისტორიული ზურგის გარეშე და მეთოდების გამოყენებით ხდება აი ამ ევროპული ორიენტაციის საქართველოში დასავლური ორიენტაციის ცდელობა დისკრედიტაციის მეუფე იოანე გამრეკელის ეს განცხადება ილია ჭავჭავაძის საზოგადოების გამგეობის წევრმა დღეს პირველად მოისმინა. თამარ ჩხეიძე ამბობს, რომ მღვდელმთავარმა მოიტყუა და შეეცადა, რომ ილიას მკვლელობის ამბავი ეკლესიაში რუსული ფრთის გასაძლიერებლად გამოეყენებინა. ჩხეიძე მიტროპოლიტი ისტორიის გაყალბებაში ამხილა. თვათ ასეთი სისულელე პირველად გავიგონე ილიას მკვლელობის შესახებ. და ისე აი ამ ჟანრიდან არა, ესე იგი ესეც როგორღაც ეს მკვლელობაც დაუკავშირეს დასავლეთს, მაგრამ ნუ ახლა ეს უბრალოდ ისეთი ნონსენსია, რომ უბრალოდ ამაზე სერიოზული საუბარი არ შეიძლება. აი თქვას რა საფუძველზე აცხადებს ამას, მაგრამ ის არავითარ საფუძველზე არ აცხადებს ამას, უბრალოდ ის მუშაობს იმ რუსეთის პროპაგანდაზე მუშაობს და აი ესეთ სისულელებით რო ჭირდებათ, უბრალოდ სასაცილოა. მიტროპოლიტი იოანე ქვეყნის სიდიდით მეორე ეპარქიაში წმინდა სინოდმა ყოყმანის გარეშე რამდენიმე დღის წინ გაამწესა. მას ჩააბარეს რეგიონი, რომელიც ისტორიულად ევროპული ღირებულებების სათავეებთან იდგა. მეუფე იოანე გამრეკელი, რომელსაც საპატრიარქო საყდარში განათლების მიმართულება აბარია, წესით პრორუსული ქადაგებებით რჩეულმა მღვდელმთავარმა კარგად უნდა იცოდეს, ვინ მოკლა ილია. თუმცა მას მეფის რუსეთის გულისწყრომას ახლა საქართველოს სისხლიანი ისტორიის გადაწერა ურჩევნია. და საინფორმაციო გამოშვების დასრულების შემდეგ მთავარი არხის მაყურებელს ღამის მთავარი ელოდება, სადაც ბევრ აქტუალურ თემაზე გაიმართება მსჯელობა, თუმცა უფრო დაწვრილებით დღევანდელი გადაცემის შესახებ ეკა კვესტაძე ისაუბრებს, რომელიც პირდაპირ ეთერში გვერდდება. ეკა, საღამო მშვიდობისა. საღამო მშვიდობისა, დიკო პატა, ნამდვილად ჭირდება ამ ყველაფერს, რაც ამ კვირაში დაგროვდა პოლიტიკური ანალიზი და შეფასება დაწყებული სიუჟეტიდან, რომელიც ჩვენ ახლა მოვისმინეთ, რუსული ფრთის მკაფიო გაძლიერება ეკლესიაში და უკვე რუსული პროპაგანდის პირდაპირ ქადაგება მეუფეების მხრიდან. ასევე სახელმწიფო დეპარტამენტის მაღალჩინოსნის ძალიან მკაფიო განცხადებები, ის მოლოდინი, რომ ვასაძე შექმნის ახალ პარტიას შესაძლოა მეუფე პეტრე წავიდეს პოლიტიკაში. მოკლედ ამ თემებზე ჩვენ ვისაუბრებთ სალომე სამადაშვილთან და დავით ბაქრაძესთან ერთად, ასევე ჩვენს ლიდერებს ოპოზიციიდან შემოემატება ლელუს ერთ-ერთი ლიდერი ბადრი ჯაფარიძეც. რაც შეეხება გადაცემის მეორე ნაწილს, უკვე გახმაურებული ფილმის პრემიერაზე მომხდარ თავდასხმებს და იმ დღეს საერთოდ გავაანალიზებთ იმ ადამიანებთან ერთად, რომლებიც უშუალოდ იყვნენ იქ და რომლებიც უშუალოდ გახდნენ არა მარტო სიტყვიერი, არამედ სამწუხაროდ ფიზიკური თავდასხმის ობიექტები. ანა სუბელიანი, ელენე ხოშტარია და დავით ბერძენიშვილი იქნებიან ჩვენთან ერთად. მადლობა, ეკა, მაშასე დაალოდეთ ღამის მთავარს, რომელიც სულ ცოტა ხანში გავა პირდაპირ ეთერში. 5 თვეა პროკურატურა პოლიციელების მხრიდან 12 წლის მოზარდის შესაძლო გატაცების და ცემის საქმეს იძიებს. თუმცა არაერთი მტკიცებულების და ბავშვის ჩვენების მიუხედავად სამართალდამცველები დაუსჯელები ისევ პოლიციაში განაგრძობენ მუშაობას. გახმაურებული ინციდენტი ფსიქიკური პრობლემების მქონე ბავშვსა და ძალოვანებს შორის 112-ში განხორციელებულ ზარს მოჰყვა. ოჯახი ამტკიცებს, რომ გაუქმებული შეტყობინების მიუხედავად პოლიციამ ბავშვი გაიტაცა და მშობლების თანხმობის გარეშე თბილისში ბავშვთა ფსიქიატრიულში გადაიყვანა. ოჯახი ამბობს, რომ მოძალადე პოლიციელების საქმის მასალები გაყალბებულია და სამართალდამცველებს პასუხისგებლობის არიდებაში სოციალური მუშაკებიც ეხმარებიან. ჩვენმა ჟურნალისტმა ქეთა ციცკიშვილმა იცის საქმის ყველა დეტალი და ის პირდაპირ ეთერში განაგრძობს ახლა საუბარს. ქეთა, დაუსჯელი პოლიციელების ფონზე ამ დრომდე ბრალდებული სტატუსი აქვს ბავშვის მამას. რატომ არ მოუხსნეს მას ეს სტატუსი და რატომ არ შეწყდა საქმე 112-ში გაუქმებული შეტყობინების მიუხედავად?
სამართალდამცველებს სხვა გზა უბრალოდ არ აქვს. ძალოვან უწყებას სჭირდება ადამიანი, რომელსაც ბრალი ექნება წაყენებული არასრულწლოვანზე ძალადობაში, რადგან დადასტურებულია ექსპერტიზით ის, რომ 12 წლის მოზარდს აღენიშნებოდა სხეულზე მრავლობითი დაზიანებები. თუმცა სისხლის სამართლის საქმეში, რომელშიც ბრალდებული არის არასრულწლოვანის მამა თეიმურას ჩაჩუა, ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი უზუსტობა. როდესაც სამართალდამცველებმა ბავშვი განყოფილებაში წაიყვანეს, მას არანაირი ძალადობის კვალი სხეულზე არ აღენიშნებოდა, თუმცა თბილისში გადმოყვანის შემდეგ კი მას მრავლობითი დაზიანებები ჰქონდა. იმის მიუხედავად, რომ საქმეში დევს ბავშვის ჩვენება, სადაც ყვება როდის, ვინ და რა ვითარებაში მიაყენა მას სხეულზე დაზიანებები და ისამხოს პოლიციელებს, თეიმურას ჩაჩუა მაინც ბრალდებული სკამზეზის და მისი საქმის განხილვა ბავშვზე ძალადობის მუხლით უკვე 5 თვეა მიმდინარეობს. ილია თევზაძეს ვეძებს. აბანო? ილია თევზაძეს სამწუხაროდ. ეს არ მუშაობს, რადგან სვენებს კვალიფიკაციას. სამართალდამცველები, რომლებსაც 12 წლის ბიჭი ფიზიკურ ძალადობაშია დანაშაულებს, ამ დრომდე თანამდებობებზე რჩებიან. დონარა ცხვარაძე ამტკიცებს, რომ სამტრედიის პოლიციის თანამშრომლებმა მისი შვილი, რომელსაც ფსიქიკური პრობლემები აქვს, ჯერ გაიტაცეს, შემდეგ კი სცემეს. ჩივილის მიუხედავად ძალოვანებმა საქმე არ გამოიწიეს. გადაკეტეს პერიოდე ერთმა პიროვნებამო დამიჭირაო და ილია თევზაძემო სამტრედიის პოლიციას ადევს ხელს მცემაო. დაპირისპირება პოლიციასა და 12 წლის ბიჭს შორის მას შემდეგ დაიწყო, რაც მოზარდმა 112-ში დარეკა და მამა ძალადობაში დაადანაშაულა. რამდენიმე წუთში გაირკვა, რომ ბავშვმა, რომელსაც ფსიქიკური პრობლემები აქვს, მზარი მშობლის დაშინების მიზნით განახორციელა და შეტყობინება თავადვე გააუქმა. ბავშვი მთხოვდა მე ფული მომეციო. მე მუთხარი გადაგიხდი მაგ ფულს სხვის რა მავსნაო. სიტყვიერად მეუბნებოდა. თუ არ მივცემდი ფულს, დარეკავდა. და კიდევაც დურეკია, მე არ ვიცოდი. მომეცი 112-ში. 112-ში გაუქმებული სატელეფონო ზარის მიუხედავად პოლიციამ 12 წლის მოზარდს სოფელში სტადიონზე მიაკითხა. მოტყუებით განყოფილებაში გადაიყვანა, სადაც ჩაჩუების მტკიცებით ბავშვს პანიკური შეტევა დაეწყო. სამართალდამცველები იძულებულები გახდნენ მოზარდის სამტრედიის კლინიკაში გადაიყვანათ. საბუთებით, რომელიც ჯეო ჰოსპიტალშია შედგენილი, დგინდება, რომ ბავშვს ფიზიკური დაზიანებები არ აღენიშნებოდა. რამდენიმე საათში კი ისე, რომ ოჯახისთვის არაფერი უთქვამთ, არასრულწლოვანი რეანიმობილით თბილისში ბავშვთა ფსიქიატრიულ კლინიკაში მრავლობითი ფიზიკური დაზიანებებით შეიყვანეს. მთლიანი ისტორია მაქვს და დოკუმენტები მოვიპოვე, სადაც ბავშვს აღენიშნებოდა ორივე მუხლის არეში სერიოზული დაზიანებები. ბავშვი მიღიარებდა როისცემა ილია თევზაძემ და ანა ექიმს შევეკითხე. ანა ექიმო ეს იციან ბავშვი როცენაზე, იციან ქალბატონო, ბავშვს მოაკითხა გამომძიებელმაო და დაიკითხა. უამრავი მტკიცებულების და ბავშვის ჩვენების მიუხედავად, რომ ის პოლიციელებმა სცემეს, სამართალდამცველებმა ვახტანგ ჩაჩუა დააკავეს და მამას არასრულწლოვანის ცემის გამო ბრალი წაუყენეს. გომში მცხოვრები გაჭირვებული ოჯახი ამტკიცებს, რომ პოლიციელებს საქმის გაყალბებაში და პასუხისმგებლობის თავიდან არიდებაში სოციალური მუშაკები დაეხმარნენ. ისინი ადანაშაულებას სოციალურ სამსახურს, რომ სწორედ სოცმუშაკებმა პოლიციასთან შეთანხმებით არ წაიყვანეს ბავშვი ექსპერტიზაზე და ეგ ახლა უკვე გამოშვების ეს ნამდვილად არ იყო მასე და ნამდვილად აპერირებს არ ვიცი, არასწორად ეს ოჯახი. იმის მიუხედავად, რომ უკვე 5 თვეა სამართალდამცველების სავარაუდო ძალადობის ფაქტს პროკურატურა იძიებს, არც ერთ მათგანს უფლებამოსილება არ შეჩერებია. სისხლის სამართლის საქმე ვახტანგ ჩაჩუას წინააღმდეგ კი ქუთაისის საქალაქო სასამართლოში გრძელდება. სოფლის ხარჯზე გამდიდრებული სასულიერო პირი ვარიანის მოსახლეობა მამა გრიგოლ გოგოჩაძეს უპირისპირდება. სასულიერო პირის მისამართით უკვე ბევრი ბრალდება დაგროვდა. ვარიანში ყვებიან, რომ მღვდელმა წლების განმავლობაში მთლიანად დაისაკუთრა სოფლის საძოვრებიც და ის ქონებაც, რომელიც მანამდე სახელმწიფოს ეკუთვნოდა. ადგილობრივები მამა გრიგოლის ასეთი სითამამის მთავარ მიზეზსაც არ მალავენ. მეგობრობა ყოფილი პრემიერის და თავდაცვის მოქმედი მინისტრის ირაკლი ღარიბაშვილის სიმამრთან თამას თამაზაშვილთან არის მთავარი ფაქტორი, რომელიც შესაძლებლობას აძლევს სასულიერო პირს დაუსჯელად მიისაკუთროს სოფლის ქონება. ეკო მაღრაძე მუშაობდა თემაზე და ის ახლა პირდაპირ ეთერში გვერდება. ეკო, თუ ადასტურებს სასულიერო პირი თავად თამაზაშვილთან მეგობრობას და რას პასუხობს სოფლის ბრალდებებზე?
სასულიერო პირი ჩვენთან სატელეფონო საუბარში ადგილობრივების ბრალდებებს არ პასუხობს. მან გვითხრა, რომ ინტერვიუსთვის საგანგებოდ მოემზადებოდა და ამისთვის გარკვეული დრო სჭირდებოდა და მოგვიანებით დაგვერეკა. თუმცა მოგვიანებით უკვე მღვდელმა ჩვენ სატელეფონო ზარებს აღარ უპასუხა. არადა სოფელ ვარიანში უკვე წლებია არსებობს ბრალდებები მღვდლის წინააღმდეგ. ადგილობრივებმა ძალიან კარგად იციან, რომ მამა გრიგოლ გოგიჩიძეს ყავს ეგრეთ წოდებული მფარველი, რომლის გავლენასაც ის საკმაოდ აქტიურად იყენებს სხვადასხვა უძრავი ქონების დასაკუთრების მიზნით. რაც შეეხება თამაზ თამაზაშვილთან კავშირს, როგორც უკვე გითხარით, სასულიერო პირმა ამის შესახებ არ ისაუბრა, თუმცა ჩვენ სატელეფონო საუბრის დროს მან არც უარყო და არც დაადასტურა ეს ინფორმაცია. გვითხრა, რომ მოგვიანებით დაგვერეკა და გაგვცემდა პასუხს, თუმცა პასუხის გაცემის დრო აღარასდროს აღარ მოვიდა, რადგან მან ჩვენ სატელეფონო ზარებს უკვე მომდევნო რამდენიმე დღის განმავლობაში უბრალოდ არ უპასუხა. ესე აქ სამღვდელობა მამაოს სახით გამიფდა, თავადაზნაურობა ყავს ზემოთკენ და ჩვენ ვართ დაჩაჩანეკული პიროვნები. ვარიანში ბატონყმობის მძიმე წლები მას შემდეგ გაახსენდათ, რაც სოფელში მამა გრიგოლ გოგიჩიძე დასახლდა. ხალხი ამტკიცებს, რომ სასულიერო პირი ძალით ისაკუთრებს ყველაფერს, რაც სახელმწიფოს საკუთრებაა და წინააღმდეგობასაც ვერავინ უწევს. ადგილობრივებმა იციან, რომ მღვდლის მფარველი ღარიბაშვილის სიმამრი თამაზ თამაზაშვილია. უძრავი ქონების ნაწილს სასულიერო პირი თავად იტაცებს, ნაწილს კი ბიზნესისთვის იყენებს. ეგა დაეპატრონა ნაკვეთებს თლიან ცულაკ. მე ყიდის. ხომ ყიდულობს, ვიღაც უცხოელებს მოყიდის სხვა სოფლებიდან. მე ყიდის. მოდამ თო სოფელმა აითვალტუნა, მამაო და მამულები კაცო. რანაირად ახერხებს ამ ყველაფერს? არ ვიცი, რა ვიცი, ფული აქვს ზემოდან მე კაცი მყავს და სოფელი გაჩუმებულია. შინიათ ზემოდან რო ის გალანძ ხავს აღა. ეს გამგებელი ჩუმად არის მოხსნიან იცი. ვაიმე, ნეტე გააძეოს ვინმემა. სოფელი, სადაც მღვდლის მფარველის შიშით ხმას ვერ იღებენ უკვე რამდენიმე წელია, ამბულატორიის გარეშეა დარჩენილი. ამ შენობის რეაბილიტაციისთვის ყველაფერი მზად არის, მერიამ ბიუჯეტიდან 22,000 ლარამდე უკვე გამოყო, მაგრამ რემონტს ვერ იწყებენ. ამბულატორიის დიდი ნაწილი სასულიერო პირმა თვითნებურად დაიკავა და გასვლას არც აპირებს. სახსა თვითონ წაუკიდა ცეცხლი და დაწვეგა ყველა მიცის. აი ძანდა მაგ ბინის ხელს ჩაგდება უტო და კორპუსია მთლიანი. ხო და ადრე იძახდა რომ ისო ნეტე ბინაიო ესო მთლიანად მინდაო. სტომატოლოგის ოთახი იყო, რომელიც არ ხმარობდა რა ამბულატორია იმ ოთახსა და ჰუმანურობა გამოიჩინა და იზოლირებული იყო ამბულატორიასთან, აი ისე იყო რომ რო ახვიდოდი აქეთ ამბულატორია და ის იზოლირებული ოთახი იყო. ხო და შეასახლა ისე პატივისცა, სულ ერთი თვითა და გაისაძლისა რა და არ უნდა გამოსვა. ეს არ არის ერთადერთი უძრავი ქონება, რომელსაც მამა გრიგოლ გოგიჩიძე ვარიანში ფლობს. ის უკვე დაესაკუთრა ამავე შენობაში ორბინას და ჰექტრობით მიწის ნაკვეთებს სოფელში. შიგნე მაგ კორპუსში ცხოვრობდნენ ძმები, კერესელი ძეები, რომელთაც პრივატიზებული ჰქონდათ ეგ ბინები, ორივე შეისყიდა. ორივე აქ შესყიდული, გამართული, გარემონტებული ბინა. თორე თვითონ მათ არ შედის. არ შედის. ანუ იმიტომ რომ უნდა რომ ის დანარჩენი ოთახებიც მიიღოს. კი. მამა გრიგოლ გოგიჩიძე ძალით დასაკუთრებულ ბინაში მთავარ არხს არ დახვდა. მას შემდეგ რაც ტელეფონზე დაუკავშირდით, შეეშინდა. იმავე კორპუსში გაქვთ რამდენიმე საცხოვრებელი ბინა, რომელ კორპუსშიც ითხოვთ ფარც. თქვენ ჩემ იგივეს იმათ დარტყმას უფრო ენერგიას ვარ ანიჭებთ, თქვენ უფრო მეტი ზიანი მომაყენოთ მე, თქვენ ამ პოზიციიდან ხوار ხართ, ეს პოზიცია ხوار გიკავიათ. მთავარი არხის მიერ დასმული კითხვები კი იმდენად არ მოეწონა, რომ ჯერ პასუხების გაცემა გადადო, შემდეგ კი ცუდად ყოფნა მოიმიზეზა. კარგი დროებით, მე კი პასუხებთ სამით, შევთავაზეთ გიორგი ბოდიში. არა, როდის გვიპასუხებთ, რეპორტაჟი უნდა გავიდეს მამაო ეთერში და მაშინ ან უნდა გნახოთ ან სატელეფონო. მდგომარეობა არა ვარ კარგად დაიღოთ. ხო შეიძლება, ცუდად სანერვიულო არა დავლაგდები და კი. ანუ არა დასტურებთ თამაზ თამაზაშვილთან თქვენს ურთიერთობას და რაიმე კავშირს? მე კი პასუხებთ, კარგით, მადლობთ.
შეკითხვებს არ პასუხობს თამას თამაზაშვილიც. თავდაცვის მინისტრის ირაკლი ღარიბაშვილის სიმამრი ტრადიციას არ არღვევს და მთავარ არხთან არ საუბრობს. მამა გრიგოლ გოგოჩიძეს თუ იცნობთ? ამ ადამიანს თუ იცნობ? სასულიერო პირი, რომელმაც ერთი პატარა სოფლის ხარჯზე დიდი უძრავი ქონება დააგროვა, ამ დროისთვის ვარიანტში არ იმყოფება. ადგილობრივები ყვებიან, რომ ის მხოლოდ მაშინ აქტიურდება, როდესაც მთავრობაში თანამდებობაზე ირაკლი ღარიბაშვილი ინიშნება. ასე ხდებოდა 2012 წლიდან მოყოლებული იქამდე, ვიდრე ღარიბაშვილს პოსტიდან გაუშვებდნენ. მისი თავდაცვის მინისტრად დაბრუნების შემდეგ კი მამა გრიგოლ გოგიჩიძემ ისევ დაიწყო მაღალჩინოსნის სიმამრის სახელის გამოყენება და უძრავი ქონების გაზრდას ისევ ჩვეული მეთოდებით შეუდგა. პოლიტიკური კორუფცია და უნიკალური თაღლითური სქემა. თბილისის საკრებულოს დეპუტატს ოპოზიცია სახელმწიფო საკუთრების მითვისებაში ადანაშაულებს. ლაპარაკია ირაკლი ზარქუას ოჯახის მიერ ასობით 1000 ლარად ღირებული მიწის შეძენაზე, რაშიც საბაზრო ღირებულებაზე გაცილებით ნაკლები ან სულაც 1 ლარია გადახდილი. მაგრამ კორუფციულ თაღლითური სქემა ამით არ მთავრდება. ჟურნალისტური გამოძიების მსვლელობისას მთავარმა არხმა გაარკვია, რომ ოჯახი სახელმწიფოსგან მიზერულ ფასად შეძენილ მიწას შემდეგ უკვე მილიონებად ყიდდა. ასე სიცილკისკისით და ირონიულად როგორი კომენტარიც ჰქონდა ზარქუას ძარცვავენ, მიტაცებენ ჩვენს ქონებას და მათ შორის საუბარი არ არის 1, 2, 5 ან 1000 ლარიან ქონებაზე, საუბარია 100.000-ობით ლარის ქონებაზე. ქართული ოცნების დეპუტატის ირაკლი ზარქუას წინააღმდეგ ოპოზიციამ სარჩელი პროკურატურაში დღეს შეიტანა. ლევან ხაბეიშვილი ითხოვს გამოძიებამ დაადგინოს, რის სანაცვლოდ მიჰყიდა მერიამ ერთლარად 700.000 ლარიანი მიწა დეპუტატის სიდედრს. საუბარია დიღომში სავაჭრო ცენტრების გამზირზე მდებარე საინვესტიციო ფარდზე. ოპოზიციას ეჭვი აქვს, რომ 1000 კვადრატული მეტრი ტერიტორია ირაკლი ზარქუას ოჯახს ქართულმა ოცნებამ პოლიტიკური მორჩილების სანაცვლოდ გადასცა. შემგან ხელმარჯვნივ უკანო მშენებლობა მიმდინარეობს, აი ეს ობიექტი, იმ ობიექტზე დედაქალაქის მერიამ ზარქუას ოჯახის წევრს აჩუქა 1000 კვადრატული მეტრი მიწის დაკვეთი. მისი საბაზრო ღირებულება მინიმუმ ყველაზე ცუდ შემთხვევაში არის 700.000 ლარი, მაქსიმუმ შეგვიძლია ვთქვათ, რომ საუბარია 1.500.000 ლარის ქონებაზე. ზარქუას ოჯახის გამდიდრება ამით არ მთავრდება. ხაბეიშვილის ინფორმაციითვე ლია ლომსაძემ 2017 წლის სექტემბერში მაშინდელი პრემიერის მამუკა ბახტაძის სპეციალური განკარგულებით პირდაპირი მიყიდვის წესით ლია ლომსაძემ ჭიაურელის ქუჩის მიმდებარედ უკვე 189 კვადრატული მეტრი მიწის ნაკვეთი და მასზე განთავსებული შენობა ნაგებობა 90.000 ლარად იყიდა და 100.000 ლარიანი ინვესტიციის განხორციელების ვალდებულებაც აიღო, მაგრამ ვალდებულებები ვერ შეასრულა. ამის მიუხედავად სახელმწიფო მას მიწა არ ჩამოართვა, ლომსაძემ კი ქონება უპრობლემოდ გაყიდა. 189 კვადრატი მიყიდეს ჭყალებში, მიყიდეს პირობითი აუქციონით. ანუ სხვა რომ ვერ მიიღებდა მონაწილეობას, ისეთი აუქციონი გამოუცხადეს და მათ შორის მიყიდეს ფაქტობრივად მეოთხედ ფასად. თუმცა ის რომ მეოთხედ ფასად მიყიდეს ადასტურებს ისიც რომ მთავრობის განკარგულებაში წერია რომ ამასო ასე იაფად, იმიტომ ვაძლევთო რომ 100.000 ლარის ინვესტიცია უნდა განახორციელოსო. ჩვეულებრივი მასხარა არის ბოლივუდის და ეს ამ შემთხვევაში ზამტკიცებს ხაბეიშვილი. თბილისის საკრებულოს მაღალჩინოსანი ოპონენტის ბრალდებებს აგრესიით შეხვდა. ზარქუა დღეს ამტკიცებდა, რომ მის ოჯახს არაფერი მიუთვისებია და ტერიტორიის სანაცვლოდ არა სიმბოლური 1 ლარი, არამედ სოლიდური თანხა გადაიხადეს, თუმცა რამდენი არ დაუკონკრეტებია. ჩემი სიდედრი იქ ცხოვრობს 70-იანი წლებიდან. აი ამ მიწის ნაკვეთზე, სადაც არის საუბარი 4000 კვადრატია, ყველა მიწის 70-იანი წლებიდან. და იქ სხვა შორის 2007 წლის სააკაშვილის აქვს გადაწყვეტილებით, მაშინ ქონდა რაღაც სიმბოლურ ფასად დამტკიცება, რომელიც შემოღობილი ქონდა. ეს ერთი, აი ეს მასხარა უბრალოდ მეცინება თემაზე რომ იწევს საუბარი. და მეორე, რაც არის 189 კვადრატი, ეს არის კორექტირება წითელი ხაზების სახელმწიფო უთხარ კონკრეტული საინვესტიციო ვალდებულება, 2 წლიანი ვალდებულებებით მისცა. ეს 2 წლიანი ვალდებულება ითვალისწინებდა რაღაც 100.000 ლარის ინვესტიციას. ტერიტორიაზე, რომელიც მერიისგან ირაკლი ზარქუას ოჯახმა სიმბოლურად 1 ლარად მიიღო, მალე ეს სავაჭრო ცენტრი აშენდება. ამ კომპანიის უკან ქართული ოცნების დეპუტატი დავით სონღულაშვილი დგას. სანდო წყარო მთავარ არხს უთხრა, რომ სონღულაშვილმა ზარქუას ოჯახისგან მიწა 2 მილიონად იყიდა. გაასხვისა თუ არა ლარად შეძენილი ქონება საკრებულოს დეპუტატმა 2 მილიონად, ირაკლი ზარქუა მთავარი სამკითხვას არ პასუხობს. თქვენი ქონება რაც გაიყიდა თქვენი სიდედრის
რა თანხად გაიყიდა, შეგიძლიათ გითხრათ? ხო და არ ვიცი თქო. არ დაინტერესებულ ხარ თქვენი ოჯახის წევრმა რომ გაყიდა ასეთი დიდი ქონება სახელმწიფოსგან მიღებული, რა თანხად გაყიდა და რა მოგება დარჩა? სახელმწიფოსგან რა მიიღო, მითხარით? საჩუქრად ხო მიიღო ბატონერაკი? რა საჩუქრად არა, ფული გადაიხადა 50000 თუ 60000 გადაიხადა. დაიწყებს თუ არა პროკურატურა ლევან ხაბეიშვილის ბრალდებებზე გამოძიებას ამ ეტაპზე უცნობია. მთავარ საგამოძიებო უწყებაში დროის სათვლა დაიწყო. თქვენ უყურებთ მთავარს 9-ზე. სახალხო დამცველი იუსტიციის უმაღლესი საბჭოს წინააღმდეგ ნილ ლომჯარია უზენაესი სასამართლოს მოსამართლეთა შერჩევის წესის არაკონსტიტუციურად გამოცხადებას მოითხოვს. ომბუდსმენმა საკონსტიტუციო სასამართლოს უკვე მიმართა და მისი არგუმენტებით ცნობილია. სახალხო დამცველი ორ ძირითად ხარვეზზე საუბრობს. კენჭისყრა, რომლის დროსაც მოსამართლე წევრები შეთანხმებულად მოქმედებდნენ და საბჭოს უფლება არ დაასაბუთოს საკუთარი არჩევანი. განიხილავს თუ არა საკონსტიტუციო სასამართლოს არჩეულს გაურკვეველია, რადგან უზენაესი სასამართლოს მოსამართლეობის ერთ-ერთი მთავარი პრეტენდენტი ზაზა თავაძეა, რომელიც ამ ეტაპზე საკონსტიტუციოს ხელმძღვანელია. სახალხო დამცველი არაკონსტიტუციურად იმ ნორმის გამოცხადებას ითხოვს, რომლითაც პარლამენტში წარდგენილი 20 კანდიდატი იუსტიციის უმაღლესმა საბჭომ შეარჩია. ნინო ლომჯარიას შეფასებით პროცესი არ იყო გამჭვირვალე. ფარული კენჭისყრის დროს კი გამოვლინდა ხარვეზები, რამაც საბჭოს წევრებს მისცა შესაძლებლობა სასურველი კანდიდატებისთვის ხმები შეთანხმებულად მიეცათ. იუსტიციის უმაღლესი საბჭოს გარკვეული წევრები წინასწარ შეთანხმებულ კანდიდატთა მხარდაჭერის მიზნით მოქმედებდნენ ურთიერთშეთანხმებითა და კოორდინაციით. აღნიშნულმა დაადასტურა, რომ კანონით გათვალისწინებული კენჭისყრებისა და შეფასების ფარულობა ვერ უზრუნველყოფდა საბჭოს წევრების მიერ მოსამართლეობის კანდიდატების შეფასების სისტემისა და კრიტერიუმების საფუძველზე შერჩევას და საბჭოს წევრების ზეგავლენისაგან დაცვას. კიდევ ერთი მნიშვნელოვანი ხარვეზი, რომელზეც ომბუდსმენი ამახვილებს ყურადღებას, საბჭოს გადაწყვეტილებების დაუსაბუთებლობაა. სადაო ნორმა საბჭოს წევრს არ ავალდებულებს განმარტოს, რა კრიტერიუმებით ანიჭებს უპირატესობას კონკრეტულ კანდიდატს. ამასთან კონკურსანტს, რომელმაც ვერ მოიპოვა საკმარისი ხმები, არ აქვს უფლება ეს გადაწყვეტილება გაასაჩივროს. ამ პრობლემებზე საუბრობენ სამოქალაქო სექტორშიც. პრობლემური რო არის ეს ნორმები და პრობლემურობა შეიძლება არ მომდინარეობდეს მარტო კონსტიტუციურობიდან, ეს ჩემთვის აბსოლუტურად ცხადი იყო თავიდანვე, ის იძლევა ამ ნორმების გამოყენებით ერთგვარი манипуляციის საშუალებას, რომ ღირსეული კანდიდატები დარჩნენ გასაუბრების პროცედურის მიღმაც. წარმოდგენილი კანდიდატების სრული უმრავლესობა ვერაკმაყოფილებდა მინიმალურ სტანდარტებსაც კი. ახლა მიდის პროცესი უზენაეს სასამართლოს ხელში ჩასაგდებად. თუ ეს გავიდა, ამ ხალხის უმეტესობა დაინიშნა, მაშინ უბრალოდ ის, რასაც ვიცავთ, აღარ იქნება, აღარ იარსებებს. ეს არის მთავარი პრობლემა. ჩვენ გვინდა ახლა გადავაჩინოთ უზენაეს სასამართლო, რომელიც ერთადერთი უწყება ამ სისტემაში კლანს ბოლომდე არ ემორჩილება. და ვიღებთ სისტემას, რომელიც ემორჩილება მართლ ძალასაც და კლანსაც. და ეს ორი ძალა ერთმანეთთან თანამშრომლობს, შეგვიძლია წარმოვიდგინოთ რა კატასტროფა მოხდება. დააკმაყოფილებს თუ არა საკონსტიტუციო სასამართლო სახალხო დამცველის მოთხოვნას. სამოქალაქო სექტორში არ გამორიცხავენ, რომ პროცესი გაიწელოს. გადაჭრით რა იმის თქმა ამ დავაზე წინასწარ ცხადია შეუძლებელია და ვერ ვიმსჯერებთ მანამ სანამ საკონსტიტუციო სასამართლო გადაწყვეტილებას არ გამოიტანს, თუმცა საინტერესო კუთხით უყურებს ამას ომბუდსმენი და ყველა შემთხვევაში დაგმაყოფილდება ეს სარჩელი საინტერესო პრეცედენტის მომსწრენი გავხდებით ჩვენ. სახალხო დამცველის ინიციატივას სადაო ნორმის არაკონსტიტუციურად ცნობის თაობაზე დაგვიანებულად მიიჩნევს ანადოლიძე. იუსტიციის უმაღლესი საბჭოს არამოსამართლე წევრების შეფასებით სია უნდა ჩავარდეს. სახალხო დამცველის პრინციპული პოზიცია ძალიან მნიშვნელოვანია აქაც. მაგრამ ეს პოზიცია არის უკან მიდევნებული ლამპარივით, იმიტომ რომ მაშინ, როდესაც ყველაზე მწვავე იყო ეს ბრძოლები, მაშინ, როდესაც კანონი არ იყო მიღებული და ეს 20 კაციანი სია არ იყო შექმნილი, მაშინ იყო ძალიან მნიშვნელოვანი სახალხო დამცველის ხმამაღალი და პრინციპული პოზიციის გაჟღერება. ამ 20 კაციდან ვერც ერთი ადამიანი ვერ მოხდებოდა ამ სიაში, რომ არა კლანის და მიხეილ ჩინჩალაძის მხარდაჭერა. ეს მოდელი ჩინჩალაძის ვერსია, ეს არის ჩინჩალაძის კლანის მიერ, ასე ვთქვათ, მოფიქრებული სცენარი და ამ სცენარს მე ვფიქრობ, რომ პარლამენტო მხარი არ უნდა დაუჭიროს. პარლამენტის მხარდაჭერა ამ სიას არ უნდა ჰქონდეს, ამბობს საპარლამენტო ოპოზიციაც. ხელისუფლების ოპონენტები უზენაესი სასამართლოს მოსამართლეთა კანდიდატების დამტკიცების პროცესის შეჩერების აუცილებლობაზე საუბრობენ. ყველასთვის ნათელია, რომ უზენაესი სასამართლოს მოსამართლეების დანიშვნის პროცესმა საბოლოოდ შეიძლება ითქვას ჩაკეტა გზა ქვეყანაში სასამართლო რეფორმისათვის. ამიტომ
მე მიმაჩნია, რომ სწორი იქნება, რომ პროცესი შეჩერდეს. ჩვენ არ ვაპირებთ, რომ ხარი დაუჭიროთ რომელიმე კანდიდატს. საკონსასამართლოს პროცესი საკმაოდ გრძელვადიანია, ხო? ამოცანა უნდა იყოს, რომ ახლა რომ იქნება კენჭისყრები, ამ კენჭისყრებზე მოვახდინოთ რამენაირად გავლენა, რომ ვერ მოახერხოს ქართულ მოოცნებამ და სრულად დააკომპლექტოს 20 ვაკანსია. მოძრაობა ლელო, კარგახნით ადრე, ძალიან ცალსახად და ნათლად განაცხადა, რომ მოსამართლეთა შერჩევის პროცესი იყო ისეთი ფუნდამენტური ხარვეზებთან ერთად წარმართული, რომ ეს პროცესი ან უნდა შეჩერდეს პარლამენტის მიერ ამ კანდიდატების განხილვა, ან უნდა ჩააგდოს პარლამენტმა სია. ჩვენ არ უჭერთ მხარს არც ერთი კანდიდატის განხილვას. ცოტა უცნაური განაცხადია, იმიტომ რომ კანდიდატების შერჩევის პრინციპი და ის კანონი, რომელიც განსაზღვრავს ამ პრინციპს, საკმაოდ მაღალ დონეზეა შეფასებული და მე არ მგონია, რომ რაიმე შეკითხვა კონდეს რომელიმე საერთაშორისო ინსტიტუტს ამასთან დაკავშირებით. როდის გაიმართება 20 კაციანი სიის კენჭისყრა პარლამენტში უცნობია. ასევე უცნობია ისიც გაიზიარებს თუ არა მმართველი გუნდი ვენეციის კომისიის რეკომენდაციას წარდგენილ კანდიდატთა მინიმალური რაოდენობით დამტკიცების თაობაზე. 47 მილიონი ეს არის ფასი, რომელსაც ივანიშვილი გადაიხდის. უნიკალური წყალტუბო ოლიგარქს გადაეცემა, თუმცა როგორ განვითარდება კურორტი, ხელისუფლება მესჯერ არ იცის. ორკვირიანი ფიქრის შემდეგ მთავრობამ მხოლოდ ფასი დაადგინა. ბიძინა ივანიშვილის საკუთრებაში გადასვლის შემდეგ 15 სასტუმროდან და 9 გამაჯანსაღებელი ცენტრიდან შესაძლოა ყველა პირვანდელი სახე ვერ შეინარჩუნოს. უნიკალური შენობების ნგრევისგან დასაცავად სამოქალაქო სექტორი ნაგებობებისთვის ძეგლის სტატუსის მინიჭებას ითხოვს, თუმცა საკითხი ამ დრომდე ღიად არის დარჩენილი. დღეს რაც აგვაქვს ჩვენ ოფიციალური შეფასება, ეს არის 47.5 მილიონი ლარი. 15 სასტუმროს და 9 უნიკალურ გამაჯანსაღებელ ცენტრს წყალტუბოში ბიძინა ივანიშვილის შენობებით და მიწის ნაკვეთებით 47 მილიონ ლარად იყიდის. რამდენიმე დღიანი ფიქრის შემდეგ ეკონომიკის მინისტრმა ფასი დაადგინა. საქართველოს მთავრობა ამბობს, რომ კურორტს ივანიშვილი ქველმოქმედების მიზნით ყიდულობს და მოგებაზე არ იქნება ორიენტირებული. მთელი კურორტის 47 მილიონად გაყიდვა საბაზროზე დაბალი ფასია სამოქალაქო სექტორისთვის. შეჩერე კორუფციის ხელმძღვანელი ქეთიანუქიძე იხსენებს, რომ მხოლოდ ერთი წყალტუბოს სანატორიუმ შახტიორში რეაბილიტაციის დროს 45 მილიონი ლარის ინვესტიცია ჩაიდო. მთელი ხელისუფლების ყველა ფენის ლამის წარმომადგენელი შეიკრიბა იმისათვის, რომ ერთი კონკრეტული ინვესტორად შემოჩეჩებული ბიძინა ივანიშვილისთვის რამენაირად სახელმწიფოსთვის გამოეცინცკლათ წყალტუბო. წარმოგიდგენიათ ეხლა რომელი ინვესტორისთვის გააკეთებდნენ იმავეს. მე ვერ წარმომიდგენია. მე ვფიქრობ, რომ ბიძინა ივანიშვილის მასშტაბის ბიზნესმენისთვის 47 მილიონი წყალტუბოსთვის დაახლოებით იგივეა რაც ლარი. რას დაანგრევენ და რა დარჩება პირვანდელი სახით წყალტუბოში ჯერ უცნობია. არც ერთ უნიკალურ შენობას კულტურული მემკვიდრეობის ძეგლის სტატუსი არ აქვს მინიჭებული. დღეს საპარტნიორო ფონდმა დაანონსა, რომ სავარაუდოდ დაინგრევა 4 სასტუმრო, თუმცა რომელი აღარ დაუკონკრეტებია. ხელოვნებათმცოდნეები მოითხოვენ, ვიდრე სახელმწიფო უნიკალური არქიტექტურის შენობებს ივანიშვილს გადასცემს, მას ძეგლის სტატუსი მიანიჭოს, რომ არ მოხდეს მათი ნგრევა და დამახინჯება. ეს არ არის მხოლოდ წყალზე აგებული, სამკურნალო წყალზე აგებული კურორტი, ეს არის ერთგვარი მუზეუმი ღიაცის ქვეშ, აბსოლუტურად უნიკალურია. სხვათა შორის კონცეფციაში ნაკლებად არის ეს წარმოჩენილი და თითქოს ნაკლებად აქვს სახელმწიფოს ნაფიქრი თუ როგორ უნდა იქცეს ის გარანტად, რომ კულტურული მემკვიდრეობა არ განადგურდეს. ამ ეტაპზე სახელმწიფო მხოლოდ იმას ამბობს, რომ წყალტუბოს ბიძინა ივანიშვილს გადასცემს, მაგრამ როგორ უნდა მოხდეს კურორტის განვითარება ჯერ არ იციან. ამიტომ არასამთავრობო სექტორი მოითხოვს ეკონომიკის სამინისტრომ შექმნას გეგმა, რომელსაც ინვესტორი მოერგება და არა პირიქით. ეს არის რაღაცა ერთი ადამიანის მიერ გაცხადებული რაღაცა მოსაზრება, შეხედულება კეთილის სურვილი ერთი ქალაქის განვითარების და ამ მოსაზრების საფუძველზე სახელმწიფო ყველანაირი კვლევის, ყველანაირი გარანტიის გარეშე მიიღო გადაწყვეტილება, რომ უნდა გადაეცეს ამ ადამიანს და ისევ ერთ პიროვნებაზე მორგებული გადაწყვეტილება და ეს არ არის ჩასაფრებული პოზიციიდან საუბარი. ეს არის საუბარი მოქალაქის პოზიციიდან, რომელსაც უნდა გარანტიები, რომელსაც ჭირდება შესაბამისი ხედვა სახელმწიფოსი თუ რა ეფექტი იქნება ამ განსხვავებას რეგიონზე, ქალაქზე, იფსხოებ ადამიანებზე და ასე შემდეგ. ჩვენ გამოვთქვით შიში და სიფრთხილე იმასთან დაკავშირებით, რომ გენგეგმა კი არ უნდა მოერგოს კერძო ინვესტორის, ასე ვთქვათ, ინტერესებს, არამედ პირიქით, ყველა კერძო
კერძო ინვესტორი ერთი იქნება თუ მრავალი, უნდა მოერგოს გენერალურ გეგმას, რომელიც საჯარო ჩართულობით იქნება შემუშავებული და გაითვალისწინებს მაღალ საზოგადოებრივ ინტერესს ყველა ფენის წვდომას ამ კურორტზე. Სამწუხაროდ დღეს ჩვენ ვერ მოვისმინეთ დეტალები თუ რას აპირებს ბიძინა ივანიშვილი, თუმცა მივიღეთ პირობა, რომ ბიძინა ივანიშვილი მიიღებს მონაწილეობას ინფრასტრუქტურის განვითარებაში. Სამწუხაროდ არ ვიცით რა უყოთ იმ განცხადებას, რომ ის უბრალოდ აპირებს გამოისყიდოს ეს ქონება. არასამთავრობო სექტორის ამ ინიციატივას წინასწარ უარით პასუხობს საქართველოს მთავრობა. გენგეგმაზე მუშაობა არავითარ კავშირში არ არის სასტუმროების პრივატიზებასთან. გენგეგმასთან მუშაობას ჩვენ გავაგრძელებთ და უახლოეს მომავალში დავიწყებთ. ის ეყრდნობა უკვე იმ განვითარების გეგმას, რომელიც უკვე არის შემუშავებული. ამდენად ბიზნესისთვის უკვე არის ცხადი ის ჩარჩო, კურორტის განვითარების პერსპექტივა და კურორტის განვითარების ზონირება, ხედვა უკვე არის ასახული 2014 წლის გეგმაში და შესაბამისად ეს მას შემდეგ რაც ბიზნესიც უფრო დეტალურად ამას გაეცნობა, იქაც უკვე იქ ძირითადი საბაზისო პასუხები უკვე არის. ჩვენ გავაკეთებთ უბრალოდ ამ გეგმის დეტალიზებას. წყალტუბოს რამდენიმე სანატორიუმში დღემდე დევნილები ცხოვრობენ. მათ გამოსახლებაზე და საცხოვრებელი ფართობით უზრუნველყოფაზე არა ინვესტორი, არამედ სახელმწიფო იზრუნებს. ბიძინა ივანიშვილს ვალდებულებებისგან თავისუფალი შენობები და მიწის ნაკვეთები გადაეცემა. ოპოზიციის აზრით, ივანიშვილი უალტერნატივო ინვესტორად ხელისუფლებამ აქცია, რომელმაც ყველა უცხოელი ქვეყნიდან გააქცია. ქვეყანა ისეთ მდგომარეობაში ჩააგდეს ამ ადამიანებმა, მას შემდეგ რაც ქართული ოცნება მოვიდა, რომ უცხოელი ინვესტორი უბრალოდ აღარ დარჩა, რომ შემოვიდეს და ასეულობით $1,000,000 ინვესტიცია ჩადოს, იმიტომ რომ ეს შენობები ამათ ღირს, ხოლო ქვეყნის შიგნით დარჩა მხოლოდ ბიძინა ივანიშვილი და მისი კლანი და ეხლა ბიძინა ივანიშვილთან კონკურენციაში ვერც მისი შიშით, ვერც მისი ფულით ვერავინ ვერ შევა. ამიტომ არის რომ კაპიკებში ინვესტორების გარეშე ეს ადამიანი იგდებს ამხელა ქონებას ხელში. განაცხადი წყალტუბოს შეძენის შესახებ ბიძინა ივანიშვილმა 2 კვირის წინ გააკეთა. მანამდე ამ კუთხით პასიური ხელისუფლება უცებ გაასმაგებული ძალით ამუშავდა. სასწრაფოდ დაიწყო შეხვედრები და მოლაპარაკებები. დაჩქარებული წესით ხდება საპრივატიზაციო ნუსხის შედგენა და უნიკალური ისტორიული შენობების გასაყიდად მომზადება. დეტალები უცნობია. მოლაპარაკებები ბუნდოვანი. ვერც მედიამ, ვერც არასამთავრობო სექტორმა და ვერც იმ ბიზნესმენებმა, რომლებსაც გარიგებაში მონაწილეობას თავაზობენ, ეს დეტალები ვერ გაარკვიეს. საქართველოს მოქალაქეების გადაცემის მორიგი ფაქტი ამჯერად კასპის რაიონის სოფელ კოდის წყაროდან. საოკუპაციო ძალებმა მწყემსები ზურაბ ტუხიაშვილი და რამაზ ზადიშვილი ქართული სამართალდამცველების მიერ კონტროლირებად ტერიტორიაზე პირუტყვის მწყემსვის დროს დააკავეს. ერთ-ერთმა გადაცებულმა ოჯახს თავად შეატყობინა დაკავების შესახებ. ფაქტს ადასტურებენ სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურში, სადაც აცხადებენ, რომ უკვე ამოქმედებულია ცხელი ხაზი და ინფორმირებულია ევროკავშირის სადამკვირვებლო მისია. პარალელურად ეგრეთ წოდებულ გამყოფ ხაზთან არსებულ ვითარებას დღეს რუსეთის საგარეო უწყების ხელმძღვანელი გამოეხმაურა. სერგეი ლავროვი ძალის გამოუყენებლობის შესახებ ხელშეკრულების გაფორმებას მოითხოვს. ჩვენ საერთო ინტერესებს პასუხობს სტაბილური, უსაფრთხო და აყვავებული სამხრეთ კავკასია. სამწუხაროდ რეგიონში სიტუაცია კვლავ არაა მარტივი. ჟენევის ფორმატმა უზრუნველყო 2008 წლიდან მოყოლებული 11 წლიანი მშვიდობიანი თანაარსებობა. რაიმე სახის სერიოზული ძალისმიერი დაძაბულობების გარეშე და ამავდროულად საზღვარზე სტაბილური მდგომარეობის შენარჩუნება. ცხადია, სიტუაციის გაუმჯობესებას ხელშეუწყობდა ჟენევის დისკუსიაში მონაწილე მხარეების მიერ ძალის გამოუყენებლობის შესახებ ხელშეკრულების გაფორმება. რაც თბილისის სოხუმსა და ცხინვალს შორის პოლიტიკური ურთიერთობების მშვიდობიანი გადაწყვეტის საშუალებას მოგცემდა. გათავისუფლებს თუ არა პირობით ვადამდე გათავისუფლების კომისია ვანო მერაბიშვილს დღეს ყოფილი პრემიერ-მინისტრის ადვოკატმა კომისიას გადასცა სასამართლოს გადაწყვეტილება. მოსამართლე უკვე მეორად მოითხოვს კომისიისგან განეხილოს მერაბიშვილის საქმე, რომელიც მისი გადაწყვეტილებით სრულად აკმაყოფილებს ყველა პირობას. ყოფილი პრემიერ-მინისტრისა და შინაგან საქმეთა ყოფილი მინისტრის ადვოკატი აცხადებს, რომ კომისია მიზანმიმართულად აფერხებს პროცესს და ეს ხელისუფლების დაკვეთაა, რომელსაც ეშინია, რომ მერაბიშვილი გათავისუფლების შემდეგ პოლიტიკურად აქტიურობას დაუბრუნდება. 18 ოქტომბრის გადაწყვეტილებით უკვე სასამართლომ მეორედ მიუთითა ვადაზედრე განთავისუფლების კომისიას, რომ მას არ ქონდა უფლება არათუ მხოლოდ ფორმალურად განეხილა ის საკითხი, რაზეც მიუთითებდა პირველ შემთხვევაში, არამედ შინაარსობრივადაც ვალდებული იყო ემშელა და იგივე საფუძვლებით, რასაც მიუთითებდა პირველ შემთხვევაში, უნდა მომხდარიყო გადასინჯვა და გათავისუფლება მერაბიშვილის.
აქვე მიუთითა სასამართლომ, რომ ეს ნიშნავს კანონიერ ძალაში შესული გაწყვეტილების შეუსრულებლობას, ანუ პრაქტიკულად კანონმდებლობის დარღვევას. როგორც ჩანს, ეშინიათ მისი, იმიტომ რომ მას განცხადებული აქვს, რომ ის ბრუნდება აქტიურ პოლიტიკაში და შესაბამისად ესენი თვლიან, რომ ამ ფორმით რაღაც დოზით მაინც გაანეიტრალებენ მის აქტიურ პოლიტიკაში ჩართვას. გაფიცვა და მოსახლეობის პროტესტი ჭიათურაში 5 მაღარო თითქმის ერთი კვირაა გაჩერებულია. სოფელ შუქრუთის მოსახლეობა კი ქუჩაშია გამოსული. ადგილობრივები ნედლეულის მოპოვების შედეგად სახლების ნგრევაზე ლაპარაკობენ. მათი მტკიცებით სოფლის თითქმის ყველა სახლი იმდენად მძიმე მდგომარეობაშია, რომ ცხოვრება შეუძლებელია. შუქრუთში კომპანია ჯორჯიან მანგანეზისგან კომპენსაციას მოითხოვენ. კომპანიაში კი ექსპერტიზის ჩატარებამდე პასუხისგებლობას იხსნიან და ამტკიცებენ, რომ მომჩივანი ოჯახებიდან რამდენიმეს უკვე 3-ჯერ აქვს მიღებული კომპენსაცია. ეს არის ის ადგილი. ყვავილები უნდა დამეთესა, ვარავდი და ცალი ფეხი თავის ბარიანა ჩავარდა მიწა უეცრად. დღეს ამ უმიყვანის აქედან, რო ფეხი არ მომწყდა, ერთი წამით ორ გადარჩენილი. გამოვიდა და თქვენს რომ ეს არის მიწისძვრა. დააზარალა ჩვენ არაფერი არ დაგვიზიანებია ამ მოსახლეობისათვისო, მაგრამ ეს მიწისძვრისგან არ არის შვილო. მე რა დავაშავე? აი ამათმა რა დააშავეს, ვისი სახლების დაზარალებულია. მარტო მე ხوار, მარტო ჩემი თავისთვის არა ვარ აქ შვილო. მე ვარ აი ამათ გვერდში და ყველა ვის დაზარალებულია, ყველა უნდა აიღოს. მე პირადად ძალიან დაზარალებული ვარ. მიწასთან არის გასწორებული სახლი. 3 თვე, 6 თვე აი ბიძაშვილის სოლის სახლში ვიცხოვრე. აი ამის სახლში ვათენებდი და ვაღამებდი. რომ ეს სახლი და კარი არ მქონდა. აუნაზღაურონ ამ ხალხს, ვისი სახლიც არის დანგრეული და ნაკვეთების ზარალი, დანარჩენად დაიკიდოს ეს მაღაროები. თუ ჯორჯიან მანგანეზის არ გაჩერდა, მე თხოვნით მიმართავთ თავრობას, რომ გადმოხედოს ხალხს და დაგვეხმაროს, რომ ეს კომპანია რაღაცნაირად გააჩერონ, რომ მიწასთან არ გაგვასწორონ. ნებისმიერი საქმიანობა, რომელიც დაკავშირებულია მადნის მოპოვებასთან, წინასწარ გათვლილი და განგარიშებულია ისე, რომ საფრთხე არ შეექმნას არც გარემოს, არც მოსახლეობას. შესაბამისად, ეს პროტესტი ჩვენი კომპანიისთვის ცოტა არ იყოს მიუღებელი არის. თუ კი სადმე ვინმეს აზიანებთ, ამ შემთხვევაში აუცილებლად ვახდენთ ადამიანების კომპენსაციას. მაგრამ როდესაც რამდენჯერმე გაქვს კომპენსაცია მიღებული, კიდე დამატებით ითხოვდეს ზარალის ანაზღაურებას, ეს ცოტა შანტაჟს გავს და არა სხვას. ბესიკ ხარანაული იუბილარია ცნობილი ქართველი მწერალი და პოეტი დღეს 80 წლის გახდა დაბადების დღე და მოღვაწეობის 50 წლის იუბილე ბესიკ ხარანაულმა მკითხველთან ერთად აღნიშნა, სადაც ბოლო წიგსა და შემოქმედებაზე ისაუბრა. დღეს არ არის ჩემი იუბილე, როგორც ზოუს გონია, იმიტომ რომ იუბილეს ადამიანს უხდის სახელმწიფო ქვეყანა. ეს არის ჩემი შემოქმედებითი მოღვაწეობის 50 წელი, რადგან ზუსტად 50 წლის წინ გამოვიდა ჩემი წიგნი. სიყვარული ვიგრძენი, სიყვარულის აუცილებლობა ვიგრძენი აი ესე. ჩემი ხალხის და საერთოდ ჩემი რა, ყველას ხალხი, ჩვენ ერთმანეთის ხალხი. ჩვენ გამოვეცით მის მიერ დაწერილი სრული შემოქმედებითი მემკვიდრეობის კრებული და ასევე ყოველი ახალი წიგნი, რომელიც 2000 წლების შემდგომ დაწერა ბესიკ ხარანაულმა. ბესიკ ხარანაული განსაკუთრებული, გამორჩეული დიდი პოეტია იმ მხრივ, რომ ის არის მუდმივად თანამედროვე, მუდმივად აქტუალური 60-იანი წლებიდან მოყოლებული და ყოველი მისი ახალი ტექსტი, ყოველი ახალი ნაწარმოები არის მიმზიდველი და საინტერესო. Asta იყო დღევანდელი დღე და მთავარი 9-ზე თქვენ წინ ღამის მთავარი გელოდება ჩვენ კი ხვალამდე გემშვიდობებით. ნახვამდის.